მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. მიმდინარეობს საჯარო, ტაროს საჯარო გაშლა და თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო. თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო და გაიშლება ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე: თქვენი მომავლის შანსები პირად და ფინანსურ საკითხებში, ორ ვარიანტად. თქვენი მომავლის შანსები პირად და ფინანსურ საკითხებში. პირად და ფინანსურ სფეროში თუნდაც ესე იყოს. ორ ვარიანტად გაიშლება ოშო ძენ ტარო და ვნახოთ აბა თქვენი მომავლის შანსები. პირველი ვარიანტისთვის დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ყოველი ვარიანტის ბოლოს მოგაწოდებთ ერთგვარ პროგრამას ტაროს არკანებისგან შემდგარს და ეს პროგრამა იმუშავებს თქვენთან მიმართებაში, თქვენი ცხოვრების ხაზის, ასე ვთქვათ, გასწორებაში, ისე როგორც თქვენ გსურთ. თქვენი მომავლის შანსები პირად და ფინანსურ საკითხებში. აბა ვნახოთ პირველი ვარიანტი. ვნახოთ აბა რა შანსები გაქვთ. ეხლა როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ცხოვრებას? ნახოთ ეხლა როგორ ხედავს. რაღაც მოთფინების რეჟიმში ხართ თქვენ, რაღაცას ითმენთ. ეს ეხება ურთიერთობას. პირველი ვარიანტია, აქ ჩანს პირადი ურთიერთობა, ეგრევე ამოვიდა. ტარომ დაიჭირა კონკრეტული ადამიანის ინფორმაცია და მე ხლა ამ ინფორმაციას ვკითხულობ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. მოკლედ აქ ჩანს ესეთი ურთიერთობა, სადაც პარტნიორები არიან ერთად, მაგრამ ორივემ იცის, რომ მათი ურთიერთობის გაგრძელება ცოტა არ იყოს, აღარ არის ისეთი აქტუალური, როგორც ადრე იყო. რომელიღაცა ან თქვენ ან ის, რიტუან აღარ ხართ ისეთი ერთგული, როგორც ადრე იყავით. სავარაუდოდ უფრო თქვენ. სავარაუდოდ უფრო თქვენ, ახლა ვიზედაც ვსაუბრობ, ვინაიდან აქ ჩანს თქვენი თმენის რეჟიმი. თქვენ ითმენთ რაღაცას. ვნახოთ აბა, ვნახოთ რა ხდება ეს მოთბინება, სადამდე მიგიყვანთ და რა მოხდება. თქვენი მომავლის შანსები, მოდით ვნახოთ ამ ურთიერთობის განვითარების შანსი. ვნახოთ ამ ურთიერთობის განვითარების შანსები. ამ ურთიერთობას არ აქვს დიდი ხნის პერსპექტივა, ჩემო კარგო. აქ ჩანს მთავარი არკანი, რომელზედაც აი ნახეთ, წერია მარტოობა. თქვენ ჩანხართ ამ ურთიერთობიდან ცალკე. ანუ რისი თქმა მინდა, თქვენი მოთბინების რეჟიმი, როგორც ვხედავ, იწურება და ბოლოს ყველაფერს არქმევთ თავის სახელს. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. თქვენ თუ გადიხართ ამ ურთიერთობიდან, რატო უნდა ინერვიულოთ, მე ვერ გავიგე. თუ მას არ უნდა, გაუშვით თავის გზაზე. მოდით ნახოთ ეხლა პერსპექტივა. რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა? ნუ ეხლა თქვენ უნდებით რაღაცა ფიქრს, თუ რატო იყო ეს, რატო მოხდა ესე, რანაირად მოხდა, რატო გიღალატათ, რატო წავიდა სხვაგან, რატო ფიქრობ სხვაზე და ასე შემდეგ. ნუ უაზრო რაღაცა ფიქრები, აი არაფრის მომცემი, გესმით, უნაყოფო ფიქრებში გაკავთ თქვენ დრო, უნაყოფო ფიქრებში. ასე რომ, ჩემო კარგო, გირჩევთ მე, რომ გამოხვიდეთ ამ თქვენი ფიქრებიდან, გამოხვიდეთ ამ წარსულიდან და თქვენი ფიქრეთ უბრალოდ თქვენს მომავალზე. არის გამოსავალი. არის გამოსავალი. მე მგონი ხედავთ, ხო? არის მშვენიერი გამოსავალი და თქვენ ამ გამოსავალს უბრალოდ იგნორს უკეთებთ. მეტი არაფერი. არ გინდათ რომ დაინახოთ, თქვენ უბრალოდ ქსიამოვნებთ ისევ იმ ურთიერთობაზე საუბარი, ისევ წარსულზე ლაპარაკი და ისევ წარსულში ყოფნა. მოდით ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს პირად ცხოვრებას
მომავალში, მომავლის შანსები მაინტერესებს მე თქვენ პირად ურთიერთობაში. აქ ისევ რაღაცა ძნელად გამოდიხართ თქვენ ამ ფიქრებიდან და დეპრესიიდან, თითქოს რაღაცა უკვე გაციებული ხართ, რაღაც დაკომპლექსებული ხართ და აღარ გინდათ არავისთან ურთიერთობა, რაღაც აი ესე ჩანხართ. ნახოთ მომავალში თუ ვინმე ჩანს. თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ, წამომყევი მე. მე გამოგიყვან შენ ნათელ გზაზე. წაყევით, რატომ არ მიყვებით? დარწმუნებული ვარ, თქვენი ქვეცნობიერი კარ ნახობთ ამას, რომ უნდა გამოხვიდეთ ამ ჩიხიდან, აი ამ თქვენი ფიქრებიდან. რასაც არ ეშველება, იმაზე ფიქრი არ ღირს. წაყევით თქვენს მფარველ ანგელოზს, იმას მას სწორ გზაზე მიყავხართ. ენდეთ. შემდეგ ნახოთ, აბა, შანსები მინდა, შანსები მაინტერესებს. შეიძლება ითქვას, რომ თავიდან დაბადება, ეს არის ასეთი არკანი, თავიდან დაბადება და თქვენ მოდიხართ ნელ-ნელა, ნელ-ნელა, მაგრამ მაინც მოდიხართ აზრზე. თუ რა მოხდა, რა იყო ეს ამ სიტუაციის შეცნობა, ამ სიტუაციის გადაფასება, ბევრი რამის გადაფასება ხდება თქვენს თავში, თქვენს ცხოვრებაში, რომ არ უნდა ყოფილიყო ასე, რომ თქვენ არ უნდა მიგეტანათ ასე გულთან, ასე და ასე შემდეგ. მოკლედ, რაღაცნაირად გამოფხიზლება, ამ გამოფხიზლების პერიოდში შეაბიჯეთ, ასე ვთქვათ. და ეს შეიძლება მსგავსი იყოს, იცით რა სიტუაციის, ხელმეორედ თქვენი დაბადებისა. თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი პერიოდი და ვნახოთ ეს პერიოდი რას მოგიტანთ. ამ პერიოდს მოაქვს თქვენთვის რაღაცა წარმატება, ამ პერიოდს მოაქვს თქვენთვის რაღაცა შანსი, რაღაც უცაბედი, რაღაც დიდი სიხარული. ეს ეხება პირად ურთიერთობებზე ვსაუბრობთ, ჯერ კიდევ არ გადავსულვართ ფინანსებზე. ეს არის ისევ პირადი ურთიერთობები, თქვენ რაღაცა გელით, აი დიდი სიხარული. მაგრამ თლად ეხლა ხიბლშიც არ ჩავარდეთ, იმიტომ რომ აბა ნახოთ ეხლა რასთან დაკავშირებით, ვისთან დაკავშირებით, ვინმე თუ ჩანს აბა თქვენს ცხოვრებაში, ახალი ვინმე. თქვენ რაღაცას აცნობიერებთ, არ არის გამორიცხული, რომ ვიღაცა გაიცნოთ და უბრალოდ თვალები აგეხილებათ, რომ ეს ვისთან ქონდათ საქმე და აი ეხლა ეს კი, ეს სხვა სიტუაცია, ეუბნებით თქვენს თავს. ეს რაღაცა სხვა სიტუაციაა. მე ამ პიროვნებასთან უფრო ბედნიერი ვიქნები და მართლაც შემოკარგო. თქვენ ამ პიროვნებასთან, აი ვინც გამოგიჩნდებათ, იქნებით ბედნიერი. ადრე თუ იყავით რაღაცა დათრგუნული და რაღაცა როიტყვენ, აი ჩაკეტილი თქვენს თავში, თქვენ ამ პიროვნებასთან აი ძალიან დიდ სილაღეს იგრძნობთ და გააცნობიერებთ, რომ თქვენ თქვენ ხართ და ის გესმით და რომ თქვენ ერთმანეთისთვის ხართ გაჩენილი. ნახოთ აბა ეს გრძნობები როგორ ხედავს. ნახეთ, თანამონაწილეობა, ეს არის არგანი და ისეთი ურთიერთობა, სადაც ორი ადამიანი ფიზიკურად, სულიერად, მენტალურ დონეზე აი ძალიან კარგად, ძალიან ჰარმონიულად ერწყმიან ერთმანეთს. პირველი ვარიანტისთვის ვსაუბრობ ისევ და მე მაინტერესებს, ესე იგი, თქვენი მომავლის შანსები. თქვენი მომავლის შანსები. აი, ჩემო ბატონო, თქვენი მომავლის შანსია, თქვენს ხელთარი. რაღაცა ცვლილებების პერიოდი მოდის თქვენს ცხოვრებაში, დიდი ცვლილებების პერიოდი. მთავარი არკანია მოვიდა. აბა, რასთან არის დაკავშირებული ეს ცვლილებების პერიოდი? პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვნახოთ, აბა. ისევ ახალი ხედვა შემოკარგო, რაღაც ახალი იწყება, ბედნიერება შემოდის თქვენ ცხოვრებაში და ამ ბედნიერებას ხედავთ თქვენ რაღაცა ძალიან განსხვავებული თვალით. თქვენ აღარ ხართ ის ძველი, აი ის ბავშვი თუ როგორ გითხრათ, მოზარდობის ასაკში რომ იყავით. მე ხა თქვენი სახელი ხომ არ ვიცი, ეს არის ზოგადი გაშლა, ხო, საჯარო გაშლა. და ეს რო იყოს პერსონალური გაშლა, მაშინ ვიტყოდი, რომ სახელით მოგმართავდით, რა თქმა უნდა. ხო, ესე იგი, თქვენი ახალი ხედვა ჩანს აქ და შეიძლება ითქვას, რომ აი ამ ახალ ხედვასთან ერთად მოდის ცვლილებები თქვენს ცხოვრებაში. და გაჩვენოთ ახლა და ვალაგებ იმედო.
ეს სარგანები უნდა გაჩვენოთ ყველა. როგორი სილამაზეა და რა საინტერესოა. ნახეთ. აი ესე გამოიყურება ეს თქვენი ცხოვრება პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის, ესე იგი ჩვენ საუბრობთ თქვენი მომავლის შანსები, პირადი და ფინანსური საკითხები. ეს იყო პირადი საკითხები. ახლა გადავიდეთ, მოდით ფინანსური საკითხები. ფინანსურ საკითხებში შანსები, აბა ვნახოთ. ფინანსურ საკითხებში თქვენი შანსები სამომავლოდ. როგორ ხედავს ოშოძენტარო? ოფ, რამდენი დამრჩა კიდევ მეორე ვარიანტზეც უნდა ვისაუბრო. ესე იგი, ფინანსურ საკითხებში შანსები, აბა ფინანსურ საკითხებში, აბა ვნახოთ. რა ინფორმაცია ექნება ოშოძენტაროს? ფინანსური საკითხები პირველი ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ. სამომავლო ფინანსური საკითხები, შანსები. წარმატება როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე ფინანსურ საკითხებშიც და რაღაც ახალი სიახლების პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ყოველ მხრივ. აქაც ამოვიდა გამარჯვება, ჩემო კარგო. გამარჯვება ჩანს, რაღაცა კარგი პერიოდი მოდის თქვენთვის, რაღაცა კარგი ველი, ელექტრო თუ რა ქვია იმას, ენერგო ინფორმაციული ველი, რაღაცა კარგი მშვიდობიანი და წარმატებული აი ეს ენერგო ინფორმაციული ველი მოდის თქვენკენ. აი შეიძლება ეს დასკრინოთ. აი თუნდაც აი ეს მარტო ეს არგანი. ეს არის წარმატების არგანი, ჩემო კარგო, და აი მუშაობს ამ არგანმა თავისი პროგრამით. მაგრამ აქვე მინდა გაგაფრთხილოთ, რომ ხიბლში არ ჩავარდეთ, ხო? მიღწეული წარმატება შეინარჩუნეთ გონივრულად, შვიდა წნარად და შეიღირსეთ ძალიან ჭკვიანურად. ხიბლი არ გჭირდებათ. მეორე ვარიანტი, თქვენი მომავლის შანსები. პირადი და ფინანსური საკითხები. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის. თქვენი მომავლის შანსები ფინანსურ სფეროში. თქვენი მომავლის შანსები, პირადი საკითხები რომ მოგიწესრიგდებათ, ეს აისახება თქვენს ფინანსურ სფეროზეც. თქვენი კმაყოფილება, თქვენი ბედნიერება პირდაპირ აისახება თქვენს ფინანსურ შემოსავალზედაც. ეს არის მთავარი არკანი, შეყვარებულები. შემდეგ, როგორ განვითარდება მოვლენები? სასწაულია თქვენ, აი პირდაპირ აქ გამოჩნდა თქვენი წარსული, რომელიც იყავით ძალიან ჩაგედილი. ერთი ადამიანი, რომელიც იყო ასე ვთქვათ მსხვერპლი, არ ვიცი ხო, ის ოჯახის წევრები იყვნენ თუ ვინ იყვნენ, ყოველ შემთხვევაში დრგუნავდნენ თქვენში რაღაცა თქვენს შესაძლებლობებს. გესმით, თქვენ შესაძლებლობებს ისინი ცდილობდნენ რაღაცა თავის ჭკუაზე წაეყვანეთ, რაღაცა რჩევებით, რაღაცა და არ გაძლევდნენ თქვენ საშუალებას თუ თქვენი ჭკუით და თქვენი ინტერესებით გემოქმედათ. ასეა. და რაღაცა პერიოდი მოვიდა თქვენ ცხოვრებაში, როცა უკვე პერსპექტივა გაგიჩნდათ, რომ რაღაცა გეთქვათ თქვენი მე, რაღაცა თქვენი ინტერესები წამოგეწიათ წინა პლანზე და გეთქვათ, რომ აი მე ეს შემიძლია. თქვენი შესაძლებლობები გამოგემჟღავნებინათ. აი დღეს არის ეს პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. საუბრობ მეორე ვარიანტზე. მოდით ნახოთ რა პერსპექტივები ჩანს, რა მომავლის შანსები ჩანს ფინანსურ საკითხებში. თქვენ არაჩვეულებრივი ადამიანი ხართ. თქვენ ხართ ლომი ამ დიდ ცხრების ფარაში, გამორჩეული პიროვნება, გამორჩეული უნარებით, ენერგიით, ენერგეტიკით. ცოდნით, ნიჭით, გაგებით, მეხსიერებით, თუ რა ვიცი, გონებით, გამორჩეული ადამიანი და ამავე დროს შესაძლებლობებით. და არავინ არ გითხრათ თქვენ, რომ თქვენ ხართ ცხვარი. არავის არ დაუჯეროთ, ვინც გეტყვით რომ თქვენ ეს არ შეგიძლიათ, თქვენ შეგიძლიათ, თქვენ ყველაფერი შეგიძლიათ. თქვენ არ ხართ ცხვარივით მორჩილი. თქვენ არ ხართ ცხვარივით დამონებული, საერთოდ მონა. არ ხართ ბუნებით და აი აქ ჩანს კიდევაც, რომ თქვენ ცხოვრებაში დგება პერიოდი, შეიძლება უკვე დადგა კიდევაც, როცა თქვენ უკვე თქვენ თავს აძლევთ საშუალებას, რომ დაამტკიცოთ, რომ თქვენ ეს ხართ,
რომ თქვენ ბევრი რამე შეგიძლიათ და ამას დაანახებთ თქვენ ძალიან ბევრ ადამიანს. Მოდით ნახოთ ახლა მომავლის შანსები, კიდევ ვაგრძელებთ ემას მომავლის შანსები. Იცით რა არის ფინანსურ წარმატებასთან ერთად თქვენ აღწევთ აგრეთვე თქვენი უბრალოებით, თქვენი ჰარმონიული რაღაცა ისეთი ხასიათით აღწევთ სიმშვიდეს ამ სამყაროში, სიმშვიდეს და რაღაცნაირად იცით თითქოს აღწევთ უკმაყოფილი ხართ თქვენი აი ამ რაღაცა მიღწეულით. Вамнахот ხო, შეიძლება რაღაცა მომენტი დადგეს, რაღაცის წინაშე დადგეთ, რომ აი რაღაცა ჩიხივით იქნება, რაღაცა ან შეიძლება იყოს ეს უკვე, რომ თქვენ თავს შეეკითხებით, ვაი, როგორ მოვიქცე ახლა? Რაღაცა დაბნეულობა ჩანს. ეს არის თავარი არკანი, რომელიც კარმული არკანია, მინდა გითხრათ. თუ ვთქვათ რამეში შეგეშლებათ ხელი, იცოდეთ, რომ აი ამ არკანის გავლენა ამისი გავლენა, ეს შეიძლება იყოს რაღაცა მაგიური ზეგავლენა, ეს შეიძლება იყოს რაღაც შურიანი, ნეგატიური ადამიანების ზეგავლენა, გესმით? თავიანთი ნეგატიური აზრებით, ძალიან ხშირად, აი ესეთი მოშორნე ადამიანები ჩვენ გვიფუჭებენ ხოლმე საქმეს. Да, а ради გამორიცხული რომ თქვენ შემთხვევაში აი ასეთი ადამიანები იყვნენ, ან ცხოვრ ან რეალურად, ან წინა ცხოვრებიდან, ან შეიძლება გარდაცვლილები. აი რაღაც სასურველია ჩემი აზრით, რომ ბები გარდაცვლილი ბებიებისთვის ან ახლობლებისთვის ლოცვები წაიკითხოთ, ან სანთელი დაანთოთ, ტაძარში მიხვიდეთ და მოიხსენიოთ მათი სულები. მათ სხვა არაფერი არ ჭირდებათ ჩვენგან, მხოლოდ ლოცვა და მათი სულების აი ნათელში ყოფნა და მოხსენიება. მეტი სხვა არაფერი, მათ არაფერი აღარ ჭირდებათ, აღარც თაიგული, აღარც ხაჭაპური და აღარც არაფერი. ისინი არიან სხვა განზომილებაში და ჩვენი ლოცვა მათ ძალიან ჭირდებათ. მე ამას იმიტომ გეუნები და იმიტომ ვუთმობ ამ საკითხს ამ ხელა დროს, რომ სწორედ აი ეს არის თუ ვთქვათ რამე შეგიშლით ხოლმე ხელს, ხო, რაღაც დაბრკოლება არის ეს, რომ თქვენ გჭირდებათ წასული ადამიანებისგან თითქოს თანადგომა, თითქოს მათ სჭირდებათ თქვენგან გახსენება, მოხსენიება, გესმით? აი ამაზე დაფიქრება ღირს, მე მგონი. ეხლა იცით რა არის, ვიზედაც რეზონირდა თუ ვიზედაც არ რეზონირდა, ყველასთვის ყველამ უნდა გაითვალისწინოს ეს რჩევა. იმიტომ წასულებისთვის აუცილებლად უნდა წაიკითხოთ ლოცვები და მოიხსენიოთ ლოცვებში ყოველ კვირას, უფრო სწორად კვირა დღის შაბათ დღეს, კვირის ბოლო, აი შაბათ დღეს არის ხო მიცვალებულთა მოხსენების დღე. და ეს დღე გამოიყენეთ თქვენ აი ამ მიცვალებულთა მოსახსენებლად და თქვენ ნახავთ, როგორ კარგად წამოვა მერე თქვენი საქმე დაბრკოლებების გარეშე. ხშირად ხდება, რომ აი წასულთა სულები გვიშლიან ხელს, უნდა მოიხსენიოთ კარგად, თუნდაც მტერი იყოს, თუნდაც ცუდად გახსოვდეთ, მისი სულისთვის, მისი განათლებისთვის, მისი სინათლეში ყოფნისთვის უნდა ილოცოთ, რომ უბრალოდ აი იმ ქვეყნად, აი იმ სხვა განზომილებაში იმ სულმა იფიქროს და თქვას, რომ მე ამ ადამიანისთვის ამდენი ცუდი გამიკეთებია და ის კი ჩემთვის ლოცულობს, გესმით? ეს იმდენად მნიშვნელოვანია ენერგეტიკულ დონეზე, რომ აი სამყარო ამას ყველაფერს დაინახავს, შემოკარგო და ისეთ დროს წაგადგებათ თქვენ, ისეთ დროს წაგადგებათ, რომ აი გაკვირვებული იქნებით. მოგლეთ ძალიან ბევრი ვისაუბრე ახლა ამ თემაზე. შემდეგ განვაგრძოთ, ახლა მე არ მინდა კარმულ არკანზე გავჩერდე. ფინანსურ საკითხებზე ვსაუბრობთ. ფინანსურ საკითხებზე ვსაუბრობ და ესე იგი ისევ პირველ ვარიანტზე ვართ, ხო? ისევ პირველ ვარიანტზე ვართ და აი ნახეთ, აი აქ ჩანს სიუხვე, რაღაცა ფინანსური სიუხვე და ცოტა არ იყოს ხიბლში ჩავარდნა. რაზედაც მე თქვენ გაგაფრთხილეთ, არავითარ შემთხვევაში არ დაუშვათ. როცა ხიბლს იგრძნობთ, ამას თქვენ აუცილებლად იგრძნობთ, რომ ხიბლში ხართ. იცით, როგორ იგრძნობთ? აი რაღაცნაირად გაამპარტანდებით, გაყოყოჩდებით, ზევიდან დაუწყეთ ადამიანებს ყურებას და აი მაგ დროს უკვე უნდა მოთოკოთ თქვენი აი ეს ხიბლი და აუცილებლად ლოცვების სახით უნდა წარმოთქვათ ღმერთმა პატიე, ღმერთო გამანთავისუფლე ამ ხიბლისაგან, იმიტომ რომ ხიბლი ძალიან ცუდი რაღაცაა და
იცით რა, იმდენად ცუდად მოქმედებს, რომ შეიძლება მიღწეული დაკარგოთ. გესმით? ამიტომ ეს ძალიან ისეთი საკითხია, ძალიან ფაქიზი საკითხი და ძალიან ფრთხილად იყავით ხიბლთან. ხო, და ბოლოს, აი მაგალითად წლევანდელ წელს როგორ ხედავს თქვენი ფინანსური საკითხების სფეროში, როგორ ხედავს? აქაც ჩანს რაღაც ახალი ხედვა, თითქოს ახალი საქმის დაწყება ჩანს. მთავარი არკანი ამოვიდა, ახალი საქმის დაწყება ძალიან ჭკვიანურად. იმედია, რომ თქვენ გაიზიარებთ ამ რჩევებს, აი ხიბლი, იმიტომ ხიბლი გონი იქაც გამოჩნდა პირად ურთიერთობაში. ხიბლი გემუქრებათ, გესმით? იმდენად დიდი წარმატება ჩანს, იმდენად დიდი ბედნიერება ჩანს, რომ აი აქ რაღაცა მომენტებში ხიბლი მოდის წინაპლანზე და ძალიან ფრთხილად იყავით, რომ არ დაკარგოთ ეს მიღწეული. შეინარჩუნეთ, შენარჩუნება უფრო ძნელია, ვიდრე მიღწევა. კარგით, აი ესე გამოიყურება ეს პირველი ვარიანტის ფინანსები. აი ნახეთ, აი ესეთნაირად. აი ეს მინდა ამაზე გამახვილოთ ყურადღება, თქვენ გაძლიერებული და სხვათა შორის აი თქვენი პირადი ურთიერთობა ძალიან კარგად იმუშავებს აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით. თქვენ რომ ბედნიერად იქნებ თავს პირად ურთიერთობაში, ეს განწყობა აისახება თქვენს ფინანსურ საქმიანობაზედაც. აი ეს როგორც პროგრამა, ისე შეინახეთ და აი ესეც მინდა რომ გადაიღოთ. ეს არა, აი ეს ხიბლი გამოჩნდა, გესმით? ხიბლი და ეს არ გვინდა, არც ეს კარმული კარტი გვინდა. და აი ესეც კარგია, ესეც კარგია. ეს არის ჰარმონიული ატმოსფერო თქვენ ცხოვრებაში, რომელიც რა თქმა უნდა უნდა შეინარჩუნოთ თქვენ. ესეთი სიტუაცია გექნებათ თქვენ, აი რაღაც კმაყოფილება, ასე ვთქვათ, კმაყოფილება, რომ კმაყოფილად იგრძნოთ თქვენ თავს. აი სიტუაცია თქვენ უნდა შეინარჩუნოთ. ასე გამოიყურება, მოდით ეს ერთი წამით გამივარდა ხელიდან. აი ეს ზევით დავდოთ ესეთნაირად და ეს წარმოადგენს ერთგვარ პროგრამას თქვენთვის. ფინანსური მიმართულებით, ფინანსურ სფეროში თქვენი სიმშვიდე, ჰარმონიზაცია, თქვენი სათქმელის თქმა და თქვენი უნარების გამომშღავნება. ანუ თქვენ რაც გაქვთ შესაძლებლობები, აი ეს ნიჭია თუ რაც არის, აი ამისი გამოვლენის შანსები და პერსპექტივები. და თქვენი სიძლიერე, რომ ცხრებში თქვენ ხართ ერთი, რომელსაც გაქვთ გამორჩეული უნარი და არავის არ დაუჯეროთ, ვინც თქვენ გეტყვით, რომ უუნარო ხართ, იმიტომ რომ თქვენ მართლაც გაგაჩნიათ გამორჩეული უნარები. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი, მოდით ახლა გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. ძალიან ბევრი მეკითხება და უნდათ ოშოზენტაროს შეძენა. ჩემო კარგებო, როგორც გავიკითხე, ესე იგი ეს პირველი ვარიანტი, პირველი რა ქვია იმას, დაბეჭდეს პირველი პარტია, უფრო სწორად პირველი პარტია დაიბეჭდა, გაიყიდა და სავარაუდოდ ალბათ დაიბეჭდება მეორე პარტიაც. გამოვა თუ არა შეგატყობინებთ, რომელ მაღაზიაში იქნება. მე შევიძინე ბიბლუში, ჭავჭავაძეზე. სამწუხაროდ არც ბიბლოში, არც პარნაში და არც ონლაინ მაღაზიებში. საქართველოს ზოგიერთ რაიონშია შემორჩენილი, მგონი ქუთაისში იყო, ერთი წახეთში. თუ ბიბლუსის ნომერს დარეკავთ, აიქ გეტყვიან ბიბლუსის რომელიღაცა ფილიალშია საქართველოს რომელიღაც რეგიონებში. ხო, მეორე ვარიანტი. ერთი წამით სანთელს ავანთებ. ხო, მეორე ვარიანტისთვის, ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: თქვენი მომავლის შანსები, პირადული და ფინანსური საკითხები.
მეორე ვარიანტი ება როგორ ხედავს ოზოძენტა რომ თქვენს მომავალს შანსებს პერსპექტივებს პირადში და ფინანსურ საკითხებში თქვენი მომავალი პერსპექტივები პირადში ყველაფერი და არაფერი ეს არის თავარი არგანი და მთლიანად დამოკიდებულია თქვენზე სიტუაცია ნახეთ მთლიანად თქვენზეა დაკავშირებული ეს დამოკიდებული თქვენი ენერგიები თქვენი მისწრაფება თქვენი ინტერესი როგორ ინტერესაც გამოიჩენთ აი ესეთი იქნება პირადი ურთიერთობები თქვენ თვითონ თქვენი ენერგეტიკით ქმნით თქვენს ურთიერთობებს თქვენი მორალურობა თქვენი ფიქრები რაღაც ისეთი აზრები გაქვთ ისეთი აზრები გიტრიალებთ რომ სურვილი და თქვენი აზრები ერთმანეთს ეწინააღმდეგება გაქვთ სურვილი მაგრამ არ ვიცი თქვენი აღზრდა თუ რა არის რაღაც მენტალიტეტი რაღაც ეწინააღმდეგება თქვენს სურვილებს მე ვსაუბრობ პირად ურთიერთობებს ურთიერთობაზე მოდით ვნახოთ მომავლის შანსები ეს როგორ გხედავთ ეხლა აბა ვნახოთ მომავლის შანსი მომავლის შანსი პირადში ნახოთ აბა რას ხედავს აი ნახეთ ჩანს მეორე პიროვნება და ძალიან კარგი ურთიერთობა რომელიც დაკავშირებულია ემოციებთან არ არის გამორიცხული რომანტიკული ურთიერთობა ჰარმონიული ურთიერთობა ნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა მეორე ვარიანტზე ვსაუბრობთ ურთიერთობის პერსპექტივა ახლა ნახეთ რა ხდება ამ ურთიერთობის პერსპექტივას ხელს უშლის ისევ და ისევ თქვენი მორალურობა ისევ და ისევ თქვენი რაღაც წარსულზე ჩაბღაუჭება ისევ და ისევ წარსულზე ფიქრობთ არ გინდათ შემოკარგო ძალიან ხშირად ადამიანების პრობლემა არის წარსულში ჩარჩენა არ გინდათ გამოდით რა ამ წარსულიდან წარსული მორჩა უკვე დარია წავიდა წარსულში ხო ყველაფერი ჩემი ყოველი ნათქვამის სიტყვა ეს უკვე წარსულია რა გავეკიდო ჩემ სიტყვებს არა თქვენ უნდა დაინახოთ თქვენი მომავალი ჩამოწიეთ ეს წარსულის რაღაცა კუბი თქვენ თვითონ უკვე დაკვადრატებული ხართ აი ამ წარსულში და თქვენ დაინახავთ ბედნიერებას აი ეს ვარსკვლავები არის ბედნიერების ინფორმაცია თქვენ გიშლით ხელს ეს წარსულში ჩაციკლული ხართ ასე ვთქვათ წარსულზე და წარსულის რაღაც მტკივნეულ ფიქრებზე გამოდით ამ წარსულიდან რომ შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში მომავალი თუ წარსულზე წარსულის ფიქრებით გეკნებათ გადატვირთული თქვენი გონება მომავალი ნაკლებად შემოვა ის პოზიტიური რაღაცა ცვლილებები ნაკლებად იქნება აი ნახეთ შემოკარგო იმ შემთხვევაში თუ თქვენ გაიზიარებთ და გაითვალისწინებთ ამ რჩევებს ნახეთ რა გელოდებათ ზეიმი სულიერი ემოციური ზეიმი თქვენ ეს გელოდებათ უბრალოდ ნუაფერხებთ ხო ნუაფერხებთ თქვენი რაღაც აი ხელოვნური უაზრო ფიქრებით უაზრო რაღაცა ჩაციკლული აზრებით შემდეგ აბა თქვენი ის რა ჩანს ეს არის ნახეთ ურთიერთობა ნუ იქნებით ეჭვიანი ანდა შეიძლება მეორე მნიშვნელობითაც წავიკითხოთ ეს ოცნება თქვენ ოცნებობთ საყვარელ მამაკაცზე ანდა ვინც ახლა თუ მამაკაცი მიყურებს საყვარელ ქალზე მოკლედ საყვარელ პიროვნებაზე ვისთანაც ერთად გინდათ რომ იცხოვროთ თქვენი ოცნება გამოჩნდა აქ და ნახოთ პერსპექტივა შანსები აი ამ ოცნების ასრულების აქ ძალიან ბევრია მოვიდა ემოციები თქვენი ფიქრები ემოციები წყლის არკანები ამოვიდა ბევრი ისეთ აი ეს ოცნება ერთგვარი სტრეს წარმოადგენს თქვენთვის იმდენს ფიქრობთ ამაზე რომ გინდათ რაღაცა მეორე ნახევარი ყავდეთ შანსი მომავლის შანსი ვაინტერესებს მომავლის შანსი ვნახოთ მომავლის შანსი ნუ ფაქტიურად შანს კიდევაც რო თქვენ ბედნიერება გელოდებათ
მაგრამ რა არის იცით, ბედნიერება გელოდება და ამის პარალელურად ემოციები, ემოციები, ფიქრები, ფიქრები, თქვენი ფიქრები უშლის ხელს მოკლედ თქვენი ბედნიერების დადგომას თქვენ ცხოვრებაში. ძალიან გთხოვთ, ისე ვარ მოწადინებული, რომ გითხრათ, რომ აი ესეთი ბედნიერი მომავალი გელოდება და რაღაცა, მაგრამ უცბად მე ამოდის რაღაც, აი ძალიან დამძიმებული, ძალიან ისეთი ისეთი ფიქრები, დათგუნული ფიქრები. ნახეთ, აი ახლა რა არის ეს, აი გამოდით ამ ფიქრებიდან. ეს არის ერთგვარი ნევროზი. ტარომ დაიჭირა ეხლა რაღაც კონკრეტული, ვიღაც კონკრეტული ადამიანის ინფორმაცია და მატრიზის ამ ინფორმაციას და მეც ვკითხულობ ეხლა, მინდოდა რომ აბარაგავაკეთო ამ ინფორმაცია. შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენია, ვინც ეხლა მიყურებთ. მოკლედ, თქვენ ხელს უშლით პოზიტიური მომავლის შემოსვლას, კარგი სასიხარულო მომავლის შემოსვლას, იმიტომ რომ სულ ტირი ხართ, იმიტომ რომ სულ დათრგუნული ხართ, იმიტომ რომ სულ რაღაცა ჯოჯო ფიქრები გიტრიალებთ თავში. იმან ასე გამიკეთა, ამან ესე გამიკეთა, იმაზე ნაწყენი ხართ, იმ ვიღაცაზე შურძიობთ, ვიღაცაზე გამწარებული ხართ და სულ ამაზე ფიქრობთ. ასე არ შეიძლება. და მოდით, აბა შანსი, ბედნიერების შანსი გაქვთ, რა თქმა უნდა, ბედნიერების შანსი, ჩემო კარგო, გაქვთ. გაქვთ უბრალოდ, აი ეს გამოასწორეთ რა, წარსული გაუშვით წარსულში, მიეცით საშუალება, რომ წავიდეს წარსულში. აი ნახეთ, თქვენი მძიმე ენერგეტიკული ყოფა, მძიმე სხვათაშორის სულიერი, სულიერი მძიმე ენერგეტიკული ყოფა. აი ნახეთ, ჩახშობილია თქვენში ეს ენერგეტიკა და ამას გამოშვება სჭირდება, გამოშვება, თორემ თქვენ დათრგუნული ხართ. თქვენ თვითონ გეხვევათ, გეხვევათ ეს რაღაცა მძიმე ენერგეტიკა და გახრჩობთ ლამის გესმით. აი ასე გამოიყურება თქვენი ფიქრები, თქვენი გონება. და იმდენად დამძიმებულია თქვენი გონება აი ამ ფიქრებით, რომ საღად აზროვნების უნარიც არ აქვთ. კიდევ და კიდევ ამოვიდა, ესე იგი, გონი პირველ ვარიანტში იყო ეს. ამოდის ანგელოზი გეუნება, შენი მფარველი ანგელოზი, წამომყევი ადამიანო, წამომყევი, მე სწორგზას გიჩვენებ, მაგრამ არა, არა, თქვენ არ მიყვებით, ზურგს აქცევთ მას. მიაქციეთ რა ყურადღება, რაღაც მინიშნებებს მიაქციეთ ყურადღება, ინტუიციას მიაქციეთ ყურადღება. ყველას ჩვენ გვაქვს მეტნაკლებად განვითარებული მესამე თვალი, აი ეგრეთ წოდებული მესამე თვალი. და ეს არის ზუსტად ის მფარველი ანგელოზი, რასაც ჩვენ ვეძახით მესამე თვალს. ეს არის ინტუიცია. ამაზე პასუხისმგებელი არის ჰიპოთალამუსი, ჰიპოფიზი და ჰიპოთალამუსი. შემდეგ, მოკლედ, თქვენ გაქვთ შანსი, რაღაბევრი გავაგზავნო, აი ამოვიდა, აბატონა, ამოვიდა, იმდენი გავაკეთე, რომ სანამ არ ამოვიყვანე. შეყვარებულები, რა თქმა უნდა, გაქვთ პერსპექტივა, გაქვთ შანსი, რომ იყოთ შეყვარებული და კავდეთ შეყვარებული. არის ამისი შანსი და აი შეინარჩუნეთ ეს ურთიერთობა, ჩემო კარგო. შეინარჩუნეთ ჭკვიანურად, რაღაცა ძნელად მოდის, მაგრამ რომ მოვა, გაუფრთხილდით. გაუფრთხილდით ამას. არ გაუშვათ ხელი და ძალიან მთხილად იყავით. არ დაგავიწყდეთ, რომ სამყაროში ადამიანი მოდის და პრიორიტეტი მიანიჭეთ დაოჯახებას. ესმით, დაოჯახებას, შვილებს, აი ეს არის ადამიანისთვის პრიორიტეტი. სხვა ყველაფერი არის ამაღლება. აი ნახეთ, როგორ გამოიყურება თქვენი პირველ მეორე ვარიანტის პირადი საკითხები. აი ესეთი შანსი გაქვთ, ჩემო კარგო, აი ამაზე ვსაუბრობ. გაუფრთხილდით ამ ურთიერთობას. შემდეგ, ეხლა გადავდივართ მეორე ვარიანტის ფინანსებზე და ასე დავასრულოთ. ძალიან ბევრი ველაპარაკე. ფინანსური საკითხები მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტის შანსები, პერსპექტივები, ფინანსური, მომავლის შანსები. აბა ნახოთ, მომავლის შანსები ფინანსურ სფეროში. ნახეთ, ამოდის აი ესეთი პარტნიორული თანასაქმიანობა ფინანსურ საკითხებში. აბა ნახოთ, როგორ გაამართლებს
როგორ გაამართლებს ეს პარტნიორული საქმიანობა? აქ ამოდის თქვენი შესაძლებლობები, რასაც ამდენ ხანს არ ამჟღავნებდით და ვერ ამჟღავნებდით, რაღაც სხვადასხვა პირობების და ვიღაცების გამო, ხელი შემშლელი ფაქტორების გამო. და ეხლა ან სულ რაღაცა ძალიან ცოტა ხანში გექნებათ შანსი, რომ გამოიყენოთ აი ეს თქვენი უნარები, ასე ვთქვათ, უნარები ამ თქვენს ფინანსებთან დაკავშირებით. ჩემოკარგო ხიბლი, აქაც ხიბლი გემუქრებათ. არ მოდუნდეთ მიღწეულს მიაღწევთ, იმის აღწევს მიაღწევთ, მაგრამ არ მოდუნდეთ ჩანს სიზარმაცე, ხიბლი. გეშინოდეთ სიზარმაცის, გეშინოდეთ უმოქმედობის. რაც უფრო მეც მიაღწევთ, უფრო მეტად ფგიზლად იყავით, რომ არ გამოგეცალოთ ხელიდან ეს მიღწეული. გესმით? აქ არის პიროვნება, რომელიც ძალიან დიდი საშიშროების წინაშე დგას. თავისი უმოქმედობით ის ვერც კი გრძნობს, ისე ეცლება ფეხქვეშ ნიადაგი, ისე იმსხვრევა მის ქვეშ მიღწეული და ის ვერც ამჩნევს ამას. გესმით? ვერც ამჩნევს, ისე არის რაღაცა ესეთ ფუფუნებაში, ფუფუნებით აი გაბუროებული. ამის საშუალება თქვენ არ მისცეთ თქვენ თავს, ხო? მიღწეულს უნდა მოფრთხილება და შენარჩუნება. და ვნახოთ, აბა თუ გაქვთ თქვენ ამისი საშიშროება. არის საშიშროება, ჩემო კარგო, არის საშიშროება ამისი და ძალიან ფრთხილად იყავით. და ვნახოთ ახლა კიდევ რა ვთქვათ. მომავლის შანსი, აი მაგალითად, მიმდინარე წელი. ეხლა ხალხს დადგა ახალი წელი, ხო, რაღაცა პირველი თვეა. და ვნახოთ, აბა ესე იგი გამოვიდა აქ ყველაფერი და არაფერი. ეს არის არგანი, რომელიც მთლიანად თქვენს უნარებს ასახავს, თქვენზეა დამოკიდებული თქვენი ცხოვრება, თქვენი თქვენ შკუა გონებაზე. მთავარი არგანი ამოვიდა, აქ ჩანს სამყაროს თანადგომა, სხვადასხვა ბედნიერ ვარსკვლავზე ხართ დაბადებული, ჩემო კარგო. და თქვენი ინტენსიურობა, ძალიან ენერგიული ადამიანი ხართ, ძალიან ინტენსიურად მოქმედებთ, ძალიან ამბიციურიც ხართ და გინდათ მეტი და მეტი. თქვენს თავს უფლებას არაძლევთ, რომ ჩასთვლიმოთ. კი ბატონო, ეს ძალიან კარგი. შესაბამისად გამოირიცხება აი ეს ხიბლიც, თუ ასეთი ხართ მაშინ. არ მისცეთ თქვენს თავს უფლება, რომ მოდუნდეთ. გესმით? წინააღმდეგ შემთხვევაში მიღწეულს დაკარგავთ. აი ნახეთ. და ეს ბოლო არგანი და ასე დავამთავროთ. ეს არის თქვენი წარმატების და ბედნიერების არგანი. ეს არის ერთგვარი პროგრამა მეორე ვარიანტისთვის. ეს ასე გამოიყურება. აი ჩემო კარგებო, ჩვენ ვისაუბრეთ ორ ვარიანტად ასეთ საკითხზე. თქვენი მომავლის პერსპექტივები პირადი და პირადში და ფინანსურ საკითხებში და რო გაიშალა ორ ვარიანტად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ოშო ზენ ტაროს მიმართ, ტაროს არხის მიმართ. ეს მადლიერება ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ტაროს არხის წარმატებისთვისაც და ტაროსთვისაც, რომ უფრო კარგად იმუშაოს და რა თქმა უნდა თქვენთვისაც უპირველეს ყოვლისა აი ამ ინფორმაციების გამო, ინფორმაციებისთვის და ამ გაფრთხილებებისთვის. თქვენ უკვე გაფრთხილებული იქნებით აი ამ ინფორმაციით, რომ რა დროს იყოთ ფრთხილად, რა დროს არ მოდუნდეთ, რა დროს იაქტიუროთ, რა დროს მოусმინოთ თქვენს ქვეცნობიერს და ასე და ასე შემდეგ. ჩვენ ასე გვეხმარება ტარო. მოკლედ დალაიქეთ ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ვიდეოს ქვემოთაც წერია ეს ინფორმაცია, ის აპლიკაციები, ყველაფერი, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოზარის საშუალებით. ასეთი მომსახურება იქნება ფასიანი და ამას მოგახსენებთ პირადად, ვინც დაინტერესდებით პერსონალურად ტაროს კარტის გაშლით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა.
და მინდა გითხრათ დიდი მადლობა თქვენ, რომ მისმენდით, რომ მიყურებდით, რომ იწერთ ჩემს არხს, რომ ხართ გამომწერები და ასე და ასე შემდეგ. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.